ეს საიდან გაჩნდა ჩვენს ეზოში? ახალი ბარბია. გული გამისკდა. ჩემი ძაღლების სახლია, სადაც თითქმის არ შედიან ხოლმე არასდროს და ძალიან მოვლენ იქნებ იყოს. სახლი რაც მქონდა წამოვუღო. ტობის საჭმელის დამთავრებული ვარ, უკვე მაჭა და დღეს ესე იყოს. ახლა მოტედი საჭმელს. ვაიმე, ჩემო პატარა რა გიყო. მოდი ეს დაგაფარო. მოდი, აი ეს. მოიცა? ესეც სივა. რა გიყო, შეგჭამს ტობი რო წაგერმანა ახლა შენ. მოდი შეგი. მოდი ეგრევე მეთქი შემოვიყვან ამას და უნდა გასულიყო ეს ქალბატონი და არ გავიდა, მელოდებოდა, აინტერესებდა. ნო, აინტერესებდა რას ვამბობ. ხო და დამელოდა, შემოვიყვანე და რატო შემოიყვანეო დააბინძურებს ამ სადარბაზოსო რა და მეთქი გავათაბობ და მერე გავიყვან, ჯერ ვაჭამოთ ან საჭმელი ხო რა მიხდა რომ ძალიან გაბრაზებული ვიყავი რა დროს სადარბაზოს დანაგვიანება, როცა აი აქ ესე იდგა ლეკვი და წკმუტუნებდა. ისე სიოდა. წკმუტუნებდა, როგორ უნდა გამეძლო ეხა თვითონ რა გული უძლებდა ესე რომ ცხვირწინა ესე მოუხურა და დატოვა გარეთ და ესე უყურებდა, მერე ესე ლეკვი და წკმუტუნებდა. ხო და ანუ რა თქმა უნდა თან მესმის მისიც, იმიტომ რომ ყველა არ არის ესე შეთლეშილი ძაღლებზე, რომ აი ესე უყვარდეთ და სადარბაზოში და სახლში შეყავდეთ და თან სადარბაზო კიდე ისეთი თემა საერთო სივრცეა და ნამდვილად არ არის ეს ნუ როდესაც რაღაც მომსხვნი გვხდება და ძალიან კარგადაც მესმის, მაგრამ იმ მომენტში ვერ მოვთოკე თავი. თან ესეთ სიტუაციაში როცა ლეკვი სციოდა, ხო და ეხლა გავიდეთ. აბა გავხედოთ რას აკეთებს. გული მეტკინა, დავხდა საჭმელიც და ესეც მოუხსნია და წასულა.